Mesre arhi jurnalisti Nodar Chachua stak it hot vilisis procuratura și samsadze methans krzel de bodasak meheba jurnalist se utsnobi pire bisprudence solisa de șantajis pacts. Telecompania Mesre arhi siuriste bandatawa jurnalist magamzio bistatska bismothonit procuratura skushin mimertes. Naționalul Rumadrov, ერთ-ერთი ლიდერი Mihail Maciavarian, a fost și partea ცევის კოდექსთან დაკავშირებით პრიფინგს მართავს ნაციონალების მთავარ ოფისში. Ჩვენ შეგვიძლია ახლა პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ პრიფინგის დეტალები. Თავისუფალი, სამართლიანი და მშვიდობიანი არჩევნები. Მე მინდა კიდევ ერთხელ შეგვიცნოთ, რომ ჩვენ 14 ივლისს გამოვაქვეყნეთ დეკლარაციას დაემთხვა დროში კარალეთის საკმაოდ უსიამოვნო ინციდენტს. Sădat tăvare principii co, rom vari gătcoa zălădo baze, rom arșe gășeala politicuri partii etmanetistui sărcino campanii ștătare bășin, rom zălim capiot copile co gămijnulin administrațiul resursis camuș în ebluba, amurcieulis moscid baze varistkma, da sărtașoiș organizație bismir aghiare bulișete ge bistunu. Mogesene patrom 16 iulis arasamtarobo organizatsiebma gamoakveqnis tavisi dokumenti ziritadi printsipebi da natsionaluri mozdraoba qovelgvari kitkhvebis da damatebebis gareshe qovelgvari komentarebis gareshe upirobot daetanxma im printsipebs rats arasamtarobota dokumentshi iqo aghnishnuli chventvis zalyan samtsukharoa rom kartuli otsneba jejerobit ver chamokhalibda am printsipebtan dakavshirebit მე მინდა კიდევ ერთხელ შეგახსენოთ, რომ 2012 წლის არჩევნები ჩვენთვის ქვეყნისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი არჩევნები და პრეზიდენტმა არაერთხელ განაცხადა, რომ ეს იქნება ყველაზე თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები საქართველოს ისტორიაში. ჩვენ საარჩევნო პროცესში შევცვალეთ საარჩევნო კოდექსი, საერთაშორისო სტანდარტებთან უფრო დავაახლოვეთ. დღეს დაასრულა მუშაობა სიამ. Ეგრეთ წოდებულმა ჯგუფმა, რომელშიც გაერთიანებული იყვნენ პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები და თანამშრომლობდნენ არასამთავრობოები, სადაც გადამოწმებული იყო და მონაცემები თქვენთვის ცნობილია. ჩვენ ამ პროცესს მივესალმებოდით, ვინაიდან თვლით, რომ დაზუსტებული სია არის ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი სამართლიანი არჩევნების ჩასატარებლად. Da, საერთაშორისო დამკვირვებლები მოიწვიეთ უპრეცედენტოდ ადრე, იმიტომ რომ ასე ადრე არცერთ ქვეყანაში, არცერთ არჩევნებზე საერთაშორისო დამკვირვებლები არ მოუწვევიათ და ყველა საერთაშორისო ორგანიზაციამ, ძირითადმა სადამკვირვებლო ორგანიზაციებმა ისიან ამ მოწვევის შესახებ და მათი დიდი ნაწილი უკვე საქართველოში არის ჩამოსული წინასწარი მისიით, მაგალითად აირაეს მისია, რო იცით რო აქ არის. Მე ისევ მინდა აღვნიშნო ჩვენი ჩემი რატომ მოგიწვიეთ, რომ ეს რეკლამა გადის ჩვენი სახელით, მას აწერია ფასიანი პოლიტიკური რეკლამა და ჩვენ კიდევ ერთხელ ვადასტურებთ, რომ ჩვენი თხოვნაა, რომ ვინაიდან ეს იქნება საკმაოდ წვავე და ცხელი არჩევნები, არა მარტო იმიტომ, რომ ცხელი ამინდებია, ჩვენ გვინდა, რომ მოთამაშე ძირითადმა პოლიტიკურმა მოთამაშეებმა გაიზიარონ ის პრინციპები, რომელიც დაეხმარება სამართლიანი და პატიოსანი არჩევნების ჩასატარებლად და ამიტომ ჩვენ კიდევ ერთხელ მოუწოდებთ ქართულ ოცნებას შემოუერთდეს დეკლარაციას და შეუერთდეს იმ დეკლარაციას, რომელიც არასამთავრობოებმა მოამზადეს. მე შეგახსენებთ, რომ შეუერთდნენ ამ დეკლარაციას ქრისტიან დემოკრატები, შეუერთდნენ ამ დეკლარაციას ეროვნული დემოკრატები, ევროპული დემოკრატები, ის პარტიები, რომლებიც აპირებენ საარჩევნო პროცესში მონაწილეობას და ბოლო კვლევების შესაძლებლად აქვთ საკმაოდ დიდი შანსი, რომ მოხვდნენ პარლამენტში.
Შეგახსენებთ, თქვენ უსმენდით მიხელ მაჭავარიანს, რომელიც სამწუთებში მართავს სპეციალურ პრესკონფერენციას. სააქციო საზოგადოება თელასის თანამშრომლების პირადი განცხადებების საფუძველზე მასობრივ გათავისუფლებას კომპანიაში არ ადასტურებენ. თელასის პრესამსახურში ამბობენ, რომ თანამშრომლების გათავისუფლება არის სამუშაო პროცესი. Როგორც სააგენტო ტრიბუნას თელასის თანამშრომლებმა აცნობეს, აბონენტთა მომსახურების ცენტრიდან, რომელიც ახმეტელის თეატრთან მდებარეობს, ხელმძღვანელობა შეიცვალა, რის გამოც იქ მომუშავე თანამშრომლებს პირადი განცხადების საფუძველზე ათავისუფლებენ. Tribunas informațiit, avčalis momsakhurebis centris khelmzvoneli telasshi am tanamdobobaze danishnomde energetikis saministroshi mushaobda energetikisa da bunebrivi resursebis ministris qopili moadgile Zura Barsoshvili saaktsio sazogadoeba telasis komertsiul direktora danishna. Cartul este nebă democratul masacrul în Cesco și sa parlamentul arceu nepșimune cele obistea sa registrile vlad ganscha de beșei dana bardi. Istam și domare manina Kobachidzem de Sozar Subarme, centralul sa arceu în Comisia Scola și documentii țarul Gines, promosat sa arceu în canon de blubă partie bis arceu în registrație istui sitcos. Cesco și partia au stăm și de număr de registrile am jamat registrație istui scansca de beșei dana liax od stat sa partie și tunța opția lui cer cuti partia de registrile vli. Are qualificiuri partie bis registrație istui scansca de beșei dana și svat de Coaliția Ivanișvili Cartulii Osneba Arsebops, Pacto Privat, Tumca, Iuridul Admisca Pormeba, Centralul Țarcenu Comisia Sia și Mohteba Mașem de Grodesat, Gargoli Procedură Bihneva Gauli. Dava registrere, Ganț Hadeba, Partia Cartulii Osneba Democratului sa Cartulul Sahelit, Cuenganuat Hadet Romba, Pirip Tarcenu și Monații Leopas, Partia Sarcir de Bahel, Moțore Bișegrove, Bavina Idan, Haos, Bokmedi, Parlamentist Evri. Dava registrere, Sozda Meșu de Numra, Tanu, Turai Meharuzi, Ordre și Gueț Nobeba, Tumca Darțul Nebulor, Bola Perit Estric și Eșe, Sebam Sat, Guisuros, Amurșeulta Ligii Sarmamadgenlis Koka Gunsadzis განცხადებით ამურჩეულთა სიების დაზუსტების უზრუნველყოფის კომისიის მიერ გამოქვეყნებული კვლევის შედეგები არასუსტია. Მისი თქმით, ეს შედეგები მართველი გუნდის მორიგი ფარსია. Ამურჩეულთა ლიგა კაცდაძის კომისიისგან ამურჩეულთა ერთიანი სიის გამოქვეყნებას მოითხოვს. Gunsadzis განცხადებით საზოგადოებას მკაფიო პასუხები აინტერესებს კითხვებზე, თუ რამდენი ამომრჩეველია საქართველოში, რამდენია საზღვარგარეთ და რამდენი გვარია მიწერილი. Amurșeulta Liga Hol Sagangebo briefings camertev sadac matmier chatare buli alternativuli kardakari shedegebis monatsemebshi ajamebs da shesabamisi iniciativebit gamova. Kartvel khals a intereseb zalian kapio pasukhebi kitkhvebze. Ramdeni amurchevelia sakartveloshi. Ramdeni amurchevelia gasuli sakartvelos pargleps garet. Ramdeni gvaria mitserili და დაუდგენელი და გამოქვეყდეს და გახდეს საჯარო ერთიანი ამორჩეულთა სია. Თუ ამ კითხვებზე არ იქნება პასუხები გაცემული, ნათელი იქნება, რომ ხელისუფლება ემზადება მორიგი ფართო მასშტაბიანი ფასიფიკაციისთვის და ამაში მონაწილეობის მიღებას არ უჩევდით არავის. Cesco თავმჯდომარე Zura Bkharatishvili-ის განცხადებით არჩევნების დღეს საარჩევნო მაგიდებზე მხოლოდ სიების დაზუსტების სახელმწიფო კომისიის მიერ Cesco-სთვის გადაცემული ამორჩეულთა სია იქნება. NDI-ის საქართველოს ოფისის ხელმძღვანელი ლუის ნავარო სიების დაზუსტების კომისიის მუშაობას დადებითად აფასებს. ნავარო აცხადებს, რომ კომისიამ ამორჩეულთა სია გააუმჯობესა. სამართლიანი არჩევნების ამომრჩეველთა სიის აუდიტის შემდგომ წარმოდგენილი შედეგები, ასევე ჩვენი კვლევის შედეგები და კომისიის საქმიანობა. Სამივე ორგანიზაციის მიერ დაფიქსირებული შედეგები ერთმანეთს ამყარებს. ამიტომ ამ შემთხვევაში გავიზიარებდი მოსახლეობის აზრს და ვიტყოდი, რომ კომისიამ დადებითი შედეგი გამოიღო და გააუმჯობესა ამომრჩეველთა სია. Ეს სამუშაოები აისახება იმ სიაში, რომელსაც კომისია ხალხად მოქცევს და მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯია საარჩევნო გარემოს გაუმჯობესების და ამორჩეულთა მხრიდან საარჩევნო პროცესისადმი ნდობის მხრიდან.
საარჩევნო სიას სრული სახით 15 სექტემბერს იქნება წარმოდგენილი. გარდაგარის მონაცემები მხოლოდ სახელმწიფო კომისიის მუშაობის შედეგებს ასახავს. 1 სექტემბრამდე კომისია სიების დაზუსტების მიზნით მოსახლეობის მიმართებს შეისწავლის და გაითვალისწინებს. საარჩევნო სიების დაზუსტების სახელმწიფო კომისიამ გარდაგარის პრინციპით 3,483,142 ამორჩეველი შეამოწმა. როგორც კომისიის თავმჯდომარე აცხადებს, გარდაგარის პრინციპით შემოწმებისას გარდაცვლილი აღმოჩნდა 25,949 ამორჩეველი საზღვარგარეთ იმყოფება 291,861 ამორჩეველი. რეგისტრაციის მისამართიდან მოხსნილია 112,156 შიდა მიგრაციაშია 649,829, ხოლო კონტაქტი ვერ დამყარდა 183,621 ამორჩეველთან. 1,100,000-ზე მეტი შესწორება გაკეთდა 3,000,000-ნახევრიან ბაზაში. აქედან გამომდინარე ორი კონკრეტული სტატუსი, რომელიც მათ გავლენა იქონია უშუალოდ სიაზე, ეს არის საზღვარგარეთ გასულები და რეგისტრაციის მისამართიდან მოხსნილები, ისე როგორც სიიდან ამოღებული გარდაცვლილები, აჭარბებს 900,000-ს მთლიანობაში. უაღრესად მნიშვნელოვანია ის სამუშაო, რომელიც ამ კომისიამ ჩაატარა ერთი წლის განმავლობაში არასამთავრობო სექტორთან, სამოქალაქო საზოგადოებასთან, საერთაშორისო ორგანიზაციებთან ერთად, და ვფიქრობ, ეს სამუშაო ერთხელ და სამუდამოდ წერტილს უსვავს ნებისმიერ სპეკულაციას იმის თაობაზე, თუ რამდენად ზუსტია საარჩევნო სიები საქართველოში. დემოკრატია არ ნიშნავს მხოლოდ ხმის მიცემას. დემოკრატია ნიშნავს, რომ ვიცი ჩემზე რაღაც არის დამოკიდებული. მივესალმებით მსგავს პროცესებს, რადგან თუ კი ვიცი, რომ ყველაფერი ცუდადაა და ჩემზე არაფერია დამოკიდებული, აღარ მექნება იმედი. და რატომ გამივალ არჩევნებზე? გუშაღამი თბილისის ენაკილესელიძის ცენტრალურ მაგისტრალზე მოხდარი ავტოავარიის შედეგად დაშავებული მალხაზ ხაჩიძე ინგოროყვას კლინიკაში მიიყვანეს. პაციენტი ქარელიდან კატასტროფის მედიცინის ცენტრმა გადმოიყვანა. ინგოროყვას კლინიკის დირექტორის მოადგილის განცხადებით, პაციენტის მდგომარეობა კრიტიკულია და ის მართვით სუნთქვაზე იმყოფება. საავადმყოფოში ხაჩიძის სამუშაო ადგილის შესახებ ინფორმაციას არ ფლობენ, თუმცა არაოფიციალური ინფორმაციით ამბობენ, რომ დაცვის თანამშრომელია. ხაჩიძე საავადმყოფოში გადაყვანისას ოპერაციაც ჩაუტარდა მეცხრე არხის გადამღებმა ჯგუფმა საავადმყოფოში პაციენტის ახლობლებთან. განგასაუბრება მოითხოვეს, თუმცა ისინი კლინიკაში არ იმყოფებიან. დაზიანება პოლიტრავმა, ბარძაყის მოტეხილობა, ქალას ღია დაზიანება, ინტრაცერებრული, ეპიდურული და სუბდურული გემატომები, გუშინ გაუკეთდა ოპერაცია. დღეს უგრძელდება ინტენსიური მკურნალობა. ქართული ოცნების წევრები სელგუჯა მახარაშვილისა და ძმების აკაკი და ჯაბა ელიაშვილების სასამართლო პროცესი გორში აქციის ფონზე მიმდინარეობდა. ახალგაზრდები 6 თვის წინ ვინმე გიორგი გლახოშვილის ცემის ფაქტზე დააკავეს, თუმცა ქართულ ოცნებაში კოალიციის წევრების დაკავებას პოლიტიკურ ზეწოლად აფასებენ. ელგუჯა მახარაშვილის მამა და ელიაშვილების ბიძა გოდერძი მახარაშვილი ამბობს, რომ ბოლო პერიოდში მას მეორე შვილის გაუპატიურებით ემუქრებიან. სასამართლომ დღეს გააგრძელა დაცვის ხარისხის წარდგენილი მტკიცებულებების გამოკვლევა. დაიგითნენ ის მოწმეები, რომლებიც უშუალოდ თვითმხილველები იყვნენ მომხდარი ფაქტის და რომლებთან ჩვენებებიდან უპოარად ირკვეოდა ის, რომ ჩემი დაცვის ხარისხის ოფიცრები არიან უდანაშაულონი. ესენი არ აღიარებენ იმას, რაც არ გაუკეთებიათ, ესენი არიან უდანაშაულო და ესენი არიან პოლიტპატიმრები. ერთ-ერთმა მოწმემ, როდესაც თქვა, რომ გოგოს ჩემშვილს გაუპატიურებდნენ, მაგითი მემუქრებიან, არანაირი რეაგირება არ მოხდარა, უგუნისმრებულსაც შეატყობინეს თურმე, არც უგუნისმრებული ამოსულა ამ თემაზე. კუთაისის საქალაქო სასამართლოში ქართული ოცნების აქტივისტების პროცესი 21 აგვისტოსთვის გადაიდო. მიზეზი არასაკმარისი მტკიცებულებები გახდა. დღეს საქმის არსებითი განხილვა უნდა შემდგარიყო. კოალიციის აქტივისტებს ბრალად ამორჩევლების მოსყიდვა ედებათ. 5 დაკავებულიდან 3-ს სასამართლომ უკვე ორთვიანი წინასწარი პატიმრობა მიუსაჯა, 2 კი 3000 ლარიანი გირაოს გადახდის შემდეგ გაათავისუფლა. სასამართლოს შენობასთან დღეს ქართული ოცნების აქტივისტები და დაკავებულების ოჯახის წევრებიც იყვნენ შეკრებილი. სხდომა ფაქტობრივად არ ჩატარებულა, ანუ ბრალდების მხარეს პროკურორს არ ქონდა წარმოადგენილი სათანადო მტკიცებულებები, რის საფუძველზეც სხდომა ჩატარდება 21 რიცხვში. მორიგი სხდომა. ქართული ოცნების ტყიბულის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ელისო ჩაბიძაკი ნახშირის გადამამუშავებელი ქარხნის მიმდებარე ტერიტორიაზე მცხოვრებ მოსახლეობას შეხვდა. მოსახლეობა მაჟორიტარობის კანდიდატის პრობლემები გააცნო, რომელსაც მათ ნახშირის გადამამუშავებელი ქარხანა უფნის ტყიბულელებს, განსაკუთრებით ქარხნიდან გამომავალი ხმაური და მტვერი აწუხებს. მათი თქმით, გადამამუშავებელი ნახშირის ნარჩენები მდინარეში ჩაედინება, რის გამოც ეკოლოგიური საფრთხეც არსებობს. I
Meu fikrob rom es daceseblebebi bunebrivia unda qopiliqo khalak garet sadatsis ar sheatsuxebda adgilobriv mosakhleobas da dasakmebda bunebrivia upro met adamias, magram dghevandel pirobebshi chven ar movitkhovt am qolopris gadatanas chven movitkhovt imas rom ekologiuri pirobebi iqos datsuli da adgilobriv mosakhleobas ar sheeknas problema khmauris gamo da im gamonebol khvis gamo romelits realurad aris. Chvens kveqanashi arsebobs kanoni? An adamiani datsulia ginda ვინც მუშაობს და გინდა ვინც არ მუშაობს, არის ვინმე დაცული, ფანჯარას ვერ ვაღებ. Ახალი ექვსზე განაგზავს პირდაპირ ეთერში მუშაობას გორის რაიონის სოფელ ზეყდულეთის მოსახლეობა ადგილობრივ ხელისუფლებას სოფლისთვის გამოყოფილი თანხების არამიზნობრივად ხარჯვაში ადანაშაულებს. ადგილობრივების თქმით, სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში მთლიანად სოფლის გაზიფიცირება იგეგმებოდა, მაგრამ ბუნებრივი აირის მილები მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის წევრების სახლებამდე მიიყვანეს. Ზეღდულეთელების პრობლემებით მეცხრე არხის გორის ბიუროს რეპორტიორი ნინო ბერძენიშვილი დაინტერესდა. Ხალხო, ჩვენ ვკითხულობთ, ეს და ეს სოფელი და ეს უბანი, ვკითხულობთ, რატო არ გამოყოფთ ჩვენ უბანში გაზი? გორის რაიონის სოფელი ზეღდულეთის მოსახლეობის მღელვარება გამგებლის იმ განცხადებამ გამოიწვია, რომლის თანახმადაც გაზიფიცირება სოფლის მხოლოდ სამ უბანს შეეხებოდა. ადგილობრივების თქმით, ბუნებრივი აირის მილები მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის წევრების სახლებამდე გაიყვანეს. მიუმართეთ გამგი იმაში, რა საბჭოში ჩავედით, შევეკითხეთ, რატო ჩვენ და რატო თქვენ? Mi ar minda gazio, ise gamoiqanes, me gagebashi ar viqavio. Sarto da chamoxsani trubebi da tsaigeo. Pasuxi asete pasuxi. Meubneva, rogo chamoxsa mikhol tu ar ginda, chamoqare trubebi art shen da as chven gazi meutkhal. მოსახლეობის თქმით, სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში გამოყოფილი 25000 ლარით სოფლის გაზიფიცირებასთან ერთად საბავშვო ბაღის გარემონტებაც იგეგმებოდა, თუმცა ბაღის აღსაზრდელები ამ დრომდე გაურემონტებელ შენობაში არიან. გააკეთო რაც საჭიროა სოფელში, საბავშვო ბაღი გააკეთო პირველ რიგში, სკოლაში წყალი გააკეთო ბავშვებს და ბოთლებით და სკოლაში წყალი. საბავშვო ბაღი არ გვიარგა. ჩვენ მოვითხოვთ, რომ საბავშვო ბაღი ნორმალური იყოს. აი და გადაიღეთ და ნახეთ როგორი მიერეულ მორეული აი ქაურობა, მინგრეულ, დანგრეულ ბავშვი ვერ გამოა. ბავშვი ვერ გამოა, თუ ხელი არ მოკიდე რომ არ ჩავარდეს ორმოში. ზეღდულეთის გამგებელი მოსახლეობის ბრალდებებს უარყოფს და აცხადებს, რომ სოფლის დარჩენილი ნაწილი ბუნებრივ აირს უახლოეს მომავალში მიიღებს. თვითონ სოფლის მოსახლეობას ჰქონდა დაბეული მოთხოვნაში გაზიფიცირება შიდა ქსელის. ხო და რა უბნებსაც იყო ის მონაკვეთები გაგეშთა და მომავალს ხო კიდევ გამოიყოფა სამხა და დასრულდება ის დარჩენილი უბნებიც. მოსახლეობას ადგილობრივი ხელისუფლების დაპირების არ სჯერა. მათი განმარტებით მსგავსი დაპირებები მართველი პარტიის მხრიდან აქამდეც ბევრი ყოფილა, თუმცა არც ერთი მათგანი არ შესრულებულა. Tetrizqaros munitsipalitetis sofel marabdis mosakhleobis natsilma ekonomikis saministrosgan sasoflo samerdneo mitsis nakvetebis sheskidvis khelshekruleba ver miigo. Adgelobrivebi am fakts mat politikura aktivobas ukavshireben marabdelebi ambobben rom egresodebul shavsiashi kartuli otsnebis rayonuli ofisis gakhsnaze dasrebis gamomokhnen. Soplis rtsmonebulma ki metskhriartan saobarshi ganatskhada rom problema teknikuri kharbezitea gamotsveuli da khelshekrulebas qvala ojakhi miigebs. ასე თქვის რომ ეს არის იმის გამო რომ თქვენ ხართ ოპოზიცია. აბა ის 30-30 ლარი ჩვენ გადავიხადეთ გაზომვის და შესყიდვისაბუთი არ მოგვივიდა. ჩემი ოჯახი პირადად იმას უკავშირებ ამ ფაქტს რომ ჩვენ ვართ ქართული ოცნების მომხრე ხალხი. თვითონ ყოველს თავისი მოსაზრება, ყოველს თავისი აზრი აქვს. მე როგორც ვიცი, ეს არის კიდევ იმ რომ ტექნიკური აქ შეცდომებია გამოსწორდება და დაურგდება მოსახლეობას. Tetrizqaros munitsipalitetis sofel Abelianis ert-ert-i skola ki dangrevis pirasa, rogorc adgelobrivebi amboben, shenoba sareabilitatsio samushaobia arastros chatarebia. Nagebuba imdena davariulia, rom ketlebidan batkashi tsvieba tsvimis dros ki qvela niftis veldeba. Skolashi araris elektroenergia, sasmeli da sakanalizatsio sisteme 50-amde mosavle tsqals saerto churchlidan svams. Ert-ert-i dakhmareba, romelsats skola adgelobrivi munitsipalitetidan igebs shesha. Abelianelebs arakt gazmomaregeba 150 ojakhi ki elektroenergiis saerto mritsqvelit sargeblobs sofel შეგავმართავია წყლის სისტემა საავტომობილო გზა იმდენად ავარიულია რომ ადგილობრივებს რაიონულ ცენტრამდე მისასვლელად 8 კილომეტრის გავლა ხშირად ფეხით უწევთ. პირველ რიგში აი ეს გზები, საშენელი გზები გვაქვს, გაზი არ აგვაქვს, წყალი არ აგვაქვს. სკოლა კი ნახეთ როგორ მდგომარეობაშია და აა ბოძები.
Ai rat sopes cirteba, ჩვენ არაფერი არ გავგაჩინა. გამრიცხვიანება არ გაუკეთებიათ, უკვე მე რამდენი წელიწადი არც მახსოვს კარგად. საერთო სოსჩიკით ვიხდით გადასახადებს და თან ვამატებ, ზედმეც ვინც დახარჯავ ჩემ სოსჩიკში რაც წერია, იმას კი არ ჯერდებიან და თან ვამატებთ კიდევ იმას. არ მინახია საერთოდ არავინ. არავინ არ გინახია, გპირდებიან და არაფერს გიკეთებენ. Scriștevnul tăcăsă chlebeșii masăchleu bici probleme bici casa șuca blad mișul metri arhis cădam grebjgus mușeau bici așoale bama masăchleu zeb marmises. Mati agresia mașem de gaizar dar acertert mădevnul ma camerisin chelis chuple bici pridan dachmare be bici aras organetile bazdaiți cu saubari. Actura bici camerceu da David Zubie șuli romel zat golobri be bici mit casa chlebe bici mama masăchleu zeb naționaluri modrau bici tevri. Per arapiri mi bici. Scăpăsit tipi șahodre, bitfeși ertholi mertebar adresat, are samtorobu sectorii, mildinare proiecte, bișesgăb informații, medii sarmumat gender satfis. Sărăs cu tăzi filiul meu, în ușul perioad ce tăzi și la proiecte ce unii tăcălăc și le vărtau că de nu scădă exemă și să vă mesi să vă luăm gărăci, ase vă încărcăuțile ce unii lisi și dan davit sători a hal proiectis ca împărțile vă, te aris vizdarii spusit ce vădă meure, ce mi-a parlament ce. Ce unii căutis didi interesit un smetim din are proiecte pentru romeni să adgi lubri vara să-mi tăru bă organizație sau, de maciorii ce unii zan dit rol stamașop, de monațilop, din programe și romeni dacă au și rebulia. Ara legali tu legali migrante bisocan da brune bista martim kardaceras. Cristian Democratul i partii sarbă madgen le bicine sarcionut batum și aeroportis. Ksat că ți-l zem schoreb mă să hleubă să șehnen. Ta subtave baze gazrdili gade sa hadevi obstrijani uți cu obada canalizații smoșli li sistema. Am probleme pse i sa obra mă să hleubă în partii s lideretan. Cristian Democrat i batum elebs problemuri sa gătre bisa cari sumagle sapcio sesie bze dagă ne bezda pindin. Am o țori sumagle si sapcio sesie biu că șeț cotili ade sa gănum de blorganu mușeobas arce un ebișem de gahali șemad gălubit ca în ahlebs. Ხუთ ოჯახს აქვს ერთი ნაგვის კოლოფი და მოდის ოჯახზე 10 ლარი. არ გადავიხადეთ მეორე თვეში მოვიდა 20 და 30 ლარი. რატომ მოდის? ე კანალიზაცია თლათ ჩემ ბაღჩაში აიგერეს, ეს ბაღჩა ჩემ. მეტი არაფერი და წყალი არ მაქვს საერთოდ 20 დღე წყალი არა, მეტი არაფერი. სამსაკითხებს ჩვენ უმაღლეს საბჭოს ხდომაზეც დავაყენებ და ხელისუფლების წინაშე უშუალო შეხვედრების დროსაც და ვფიქრობთ რომ რაღაცას მივახცევთ, რომ ეს ხალხის კეთილდღეობა როგორმე გამოსწორდეს. Tkvano kurept axal 6 adze, sakartveloshi Amerikis axalma elchma Richard Norlandma pitsi dado senatma. Norlandi sakartveloshi elchis tanamdebobaze 29 marts daamdgitsa. Sakhmtsipo departamentshi pitsis dadebis traditsiul saze imo tseremonias qopili elchebi Richard Milesi da William Courtney tsesrebodnen. Sakhmtsipo mdivnis moadgile Bernsis tkmit Norlandi tbilis elchobis saoketeso kandidatia da prezident Obamas sruli mkhardajere aks. Norlandma ki aghnishta ro moutmelad elis sakartveloshi chamoslas ulamazes kveqanashi romelsats sauchxo tsarsuli da imedis momsemi momavali aks. Pusriajot i sevre bis advokate bis samartol damsoleps, gogone bis sami bashi adana shavuleben, matit mit dakave buleps arec memende zili sashvaleba saradzleven. Tatsvis khvari aseve atskhvadebs rom mat sakmis detalurat gasatsnoba droshis ghudaven, tsnobili bankjgupis sasamartlo mosmena Moskovshi. Dges ganakhlda Putinis mocinaagdegi gogonebit aberolshi sakatedro tadzarshi. Vladimir Putinis satsinaagdego aktsia kontsertis organizebistvis daakaves. Pusriajot i samtsers religiuris zizghis motivit khuliqnobis tvaldeba aks aghnebuli rats 7 lamde patimrobas itvalisineps. Tatsvis mkharis ziritad sirtules is tsarmoadgens rom ar gvadzleven sashualebas movitsviot tvit mkhilvelebis spetsialistebi da ekspertebi rats qvelaze mnishnolovania ukve orjer gvitkhes uari aseve ar gvaqs psikhologebisa da lingvisturi ekspertizis sashualeba amazets uari gvitkhes
Alepoში შეტაკებები არ წყდება ასადის ჯარები ამბოხებულების პოზიციებს ვერტფრენებით უტევენ, თუმცა 4-დღიანი შეტევა ამდრომდე უშედეგოა. ასადის ჯარებმა სერიოზული ზიანი მიაყენა ოპოზიციის შერეგებულ ჯგუფებს. ქალაქი ათეულობით ათასმა ადამიანმა უკვე დატოვა შეერთებულმა შტატებმა და თურქეთმა გარდამავალი პერიოდისთვის ძალისხმევის გააქტიურებაზე მოილაპარაკეს, რაც ასადის გადადგომას ითვალისწინებს. პრეზიდენტი ობამა პრემიერ ერდოღანს ტელეფონით ესაუბრა თურქეთმა, განაცხადა, რომ შესაძლოა არმია ახალი ხალბჯურს თავიდან ასაცილებლად გამოიყენოს. 1988 წელს სადამ ხუსეინმა ქიმიური იარაღი გამოიყენა ქვეყნის ჩრდილო-აღმოსავლეთით ხალბჯუს მოსახლეობის წინააღმდეგ. ამბოხებულთა პოლკოვნიკი ამბობს, რომ ასადის ძალებმა ალეპოს სალაჰადდინის რაიონზე უარითქეს. სალაჰადდინზე გადის ის მარშრუტი, რომლის საშუალებითაც ამბოხებულები სამხრეთიდან შეიარაღებას და შევსებას იღებენ. ძლიერი შეტაკებები მოხდა ქალაქის დასავლეთ ნაწილშიც, სადაც სამხედრო საჰაერო ძალების დაზვერვის შტაბია განლაგებული. სამი დღეა რეჟიმი სალაჰ ედ-დინზე კონტროლის დამყარებას ცდილობს, მაგრამ ვერაფერი გააწყო. ციმე დანაკარგი აქვთ, როგორც ცოცხალი ძალის, ასევე ტანკებისაც. ვიბზუთ ყველა უბანში და წინას წავალთ. პარალელურად ეგვიპტეში არაბთა ლიგის წარმომადგენლები შეიკრიბნენ და ალეპოში ასადის მიერ ჩადენილ სამხედრო დანაშაულზე გააკეთეს განცხადება. ალეპოში სამწუხარო მოვლენები ვითარდება, რომელსაც სიტყვით ვერ აღწერ. ეს სამხედრო დანაშაულია, რომელიც საერთაშორისო სამართლის შესაბამისად უნდა დაისაჯოს. ძალიან შეშფოთებულები ვართ სირიაში არსებული ვითარებით. განვიხილეთ არსებული გამოწვევები. როგორც ელჩმა ელ-არაბიმ თქვა, ჩვენ მხარს უჭერთ გაეროს გენერალური ასამბლეის რეზოლუციას. ვიმედოვნებთ, რომ მეგობრები სირიის ოპოზიციაში სწრაფად იმოქმედებენ გარდამავალი გეგმის მიხედვით და სირიელი ხალხისთვის ძლიერი სიგნალი იქნება. პარალელურად თურქეთი განაგრძობს ასადის რეჟიმის თანმიმდევრულ კრიტიკას. ათასობით ლტოლვილი უკვე საზღვრის თურქეთის მხარეს ცხოვრობს. ირანმა, რომელიც დამასკოს ახლო მოკავშირეა, თურქეთი გააფრთხილა, რომ კონფლიქტში არ ჩაერიოს. ამის შესახებ სირიის სახელმწიფო გაზეთი ვათანი წერს. ნებისმიერი თავდასხმა სირიის ტერიტორიაზე სათანადო პასუხს მიიღებს და ამოქმედებს ირან სირიის შეთანხმებას ერთობლივი თავდაცვის შესახებ, წერს გამოცემა. ოფიციალურმა ანკარამ კი საზღვრის მთელ პერიმეტრზე სამხედრო ქვედანაყოფები განალაგა. ფილიპინებს ტაიფუნმა საოლამ გადაუარა ქარი. სიჩქარე საათში 125 კილომეტრს აღწევდა. ძლიერმა წვიმამ და ქარმა ქვეყნის რამდენიმე რეგიონში წყალდიდობა და მეწყერი გამოიწვია. ბოლო მონაცემებით სტიქია 8 ადამიანი ემსხვერპლა, ათასობით ადამიანი კი იძულებული იყო სახლები დაეტოვებინა. სტიქიის გამო დროებით დაიხურა სკოლები და მაღაზიები. მეტეოროლოგების პროგნოზით შტორმი ამჟამად ტაივანისკენ მიემართება. და გამოშვების მიწურულს კიდევ ერთი ინფორმაცია. ნიუ-იორკის სიგფელდის კინოთეატრში ახალი ჰოლივუდური ტრილერის მსოფლიო პრემიერა გაიმართა. ბორნის მემკვიდრეობა, ასე ეწოდება ამერიკელი სპეცაგენტის ახალ თავგადასავალს, რომელიც რეჟისორმა ტონი გილრეიმ გადაიღო. წინა სერიებისგან განსხვავებით ფილმის ისტორია ამჯერად ჯეისონ ბორნის ნაცვლად სხვა აგენტის, აარონ კროსის ირგვლივ ვითარდება, რომელსაც მსახიობი ჯერემი რენერი ასახიერებს. ფილმში ყველა პერსონაჟი შესრულია წინა ეპიზოდმა მეთ დეიმონის მონაწილეობით პროექტს მილიარდი დოლარის შემოსავალი მოუტანა. Ეს იყო ანდრეისთვის ბოლო ინფორმაცია ახალი პირდაპირ ეთერში ზუსტად 9 საათზე დაბრუნდება.